მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტარო ზარხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა ასეთ თემაზე. რა გაგაკვირვებთ ახლო მომავალში? მოდით ნახოთ აბა. გამოიწერეთ ტარო ზარხი, რომ არ გამოგჩეთ ხოლმე აი ასეთი ტაროს ასეთი გაშლები, თემატური გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Zogadat, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მომავალს. Აბა ნახოთ. Zogadat, როგორ ხედავს თქვენს მომავალს. Აბა ნახოთ. თქვენი ყოფებით ტარო ზარხზე და შეთ ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია დაიჭიროთ, ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს თქვენკენ, რომ აი გაგიკვირდეთ, შოკირებული დარჩეთ, რომ ვთქვათ, აი ეს ქალბატონი ჩემზე საუბრობს. ლენორმანი გაიშლება ორ ვარიანტად. პირველი ვარიანტისთვის, რა გაგაკვირვებთ ახლო მომავალში? აბა ნახოთ, მოაპყარეთ ყურადღება ლენორმანისკენ. Რა, ისე იგი, ზოგადად როგორ ხედავს თქვენს მომავალს? ზოგადად როგორ ხედავს თქვენს მომავალს პირველი ვარიანტისთვის? როგორც ეთქობა საუბრო ქალბატონისთვის, აი ახლა ეს პირველი ვარიანტი ვიღაცაზე ასრულდება, ვიღაცაზე რეზონირდება. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ის ვიღაც თქვენ იყოთ. ნახოთ ამასთან ერთად, აი ამ ეს ქალბატონი რასთან დაკავშირებით ამოდის, რა მოვლენაა? ძალიან ისე ერთი არკანით, ზოგადად როგორ ხედავს მომავალს? აქაც პარტნიორი, მაგრამ რაშია ეხლა საქმე, იცით? პარტნიორი ამოვიდა, მაგრამ ზურგშექცევით ერთმანეთის მიმართ. ქალი მამაკაცი არიან, ზურგშექცევით, რაღაცა პრობლემაა, ხო, აშკარად. Карк შემთხვევაში, карг варіантчи მოიაზრება, აი ესე რა, ესე უნდა იყვნენ, ხო? მაგრამ აი ესე ამოვიდნენ. Модით ნახოთ, რაშია საქმე. Პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მომავალს? Ра гагаквиრებთ ახლო მომავალში? Ნახოთ აბა, რა არის ის, რა гагаквиრებთ? Принципში ახლა უკვე გადავიდეთ ამ პატარა ლენორმანზე, რომელიც აღჭირდება ჩვენ. Რა გაგაკვირვებთ ახლო მომავლიდან? ახლო მომავალში პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის უკვე ვიცით, რომ ეს ქალს ეკუთვნის, რამდენადაც ამოვიდა ქალის გამოსახულებით არკანი. Აბა ნახოთ, რა გაგაკვირვებთ ახლო მომავალში? აი ნახეთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, უნდა გაჩვენოთ აუცილებლად. ვისაც აქვს შეხება ტაროსთან, ის მიხვდება, რაშიც არის საქმე. თქვენკენ მოიჩქარის ახალი ამბავი, ახალი, შეიძლება ახალი ურთიერთობა, შეიძლება ახალი ნაცნობობა. Ай. Ай. Шемдек. Модит нахот, ახლა რა გაგრძელება ექნება ამას პირველი ვარიანტისთვის საუბრობ. Რა გაგაკვირვებთ ახლო მომავლიდან?
პრინციპში აქ ჩანს უკვე სასიამოვნო თქვენი გაკვირვება, რაღაც ახალი სიტუაცია, ახალი ურთიერთობა, რაც დაკავშირებულია პირდაპირ ოჯახის შექმნასთან, რაღაც ახალი ურთიერთობის დაწყებასთან. აი ესე, ახალი ურთიერთობის დაწყებასთან და ამაზე ფიქრი, ლაპარაკი, საუბარი. Მოდით ვნახოთ ახლა. Ადამიანები, ვისთანაც თქვენ მოგიწევთ ურთიერთობა ახლო მომავალში. Როგორ ჩანან ისინი? Ადამიანები, ვისთანაც მოგიწევთ ურთიერთობა ახლო მომავალში. Ისევ ამოვიდა აი ეს საქორწინო ბეჭედი. Თქვენ აშკარად რაღაცა ისევ იგივე კარტები ამოდის, მე მგონი დაინახეთო კარგად ავჩეხე, აი ეს ჩქარობს, აი რაღაცა ჩქარობს პირდაპირ. Რაღაცა ჩქარობს, ჩემო კარგო. Რაღაცა ძველი მიდის თქვენი ცხოვრებიდან, ძველი პერიოდი და ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Ახალი ურთიერთობა, აი ნახეთ, ახალი ურთიერთობა, ახალი ნაცნობობა. აი ასეთი ურთიერთობა გელოდებათ თქვენ. Ახალი ურთიერთობა მოდის თქვენკენ. Მოდით ახლა შევეკითხოთ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა თქვენ? Პირველ ვარიანტს. Ეს არის საჯარო გაშლა. Ეს გაშლა ეკუთვნის ვიღაცას. ვიღაცას, ვინც ახლა მიყურებს. Შეიძლება ის ვიღაც თქვენ იყოთ. თქვენ თვითონ მიხვდებით. Ეს ინფორმაცია რამდენად მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციასთან. Მოდით ნახოთ თქვენი ეს ახალი ნაცნობობა როგორი იქნება თქვენთვის, რას მოგიტანთ თქვენ? Რას მოგიტანთ თქვენ? Რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში. Მთავრდება რაღაც ახალი, იცით რა, ლოდინის პერიოდი. მოცდის და ლოდინის, უმოქმედობის და სტაგნაციის პერიოდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და იწყება რაღაცა ახალი. Ახალი, ჯამრთელი. Სიხარულით და ბედნიერებით სავსე. Აი ვისაც ესმის ტარო, ეცოდინება ეს რასაც ნიშნავს. Სიხარულით და ბედნიერებით სავსე. Რაღაცა ძველი მიდის წარსულში და ძალიან კარგი რომ მიდის წარსულში. Და ვნახოთ თქვენი განწყობა ამ ყველაფრის მიმართ როგორია. Და როგორი ადამიანები გიდგანან გვერდით, აბა ვნახოთ თქვენი განწყობა როგორია. Ამ სიტუაციაში სპონტანურად მომდის ეს შეკითხვები. ყოველგვარი სქემის მიხედვით ვშლი ლენორმანს. თქვენი განწყობა არის ძალიან ბედნიერი, ძალიან კარგი, ძალიან მშვიდობიანი. ეს საუბრები, ეს ურთიერთობა არის პირდაპირ დაკავშირებული თქვენს ოჯახის დაოჯახებასთან. Ბედნიერებასთან, ფუძესთან არის დაკავშირებული ეს თქვენი რა ქვია იმას, აი ეს ბედნიერება. თქვენი ბედნიერება არის პირდაპირ დაკავშირებული თქვენს აი ამ დაოჯახების თემასთან. Შემდეგ ვნახოთ ახლა აი ამ ბედნიერებაში რამდენ ასა ვის უფრო უხარია ეს თქვენი ბედნიერება, რამდენი არიან ისინი და რამდენს არ უხარია. აბა ვნახოთ თუ გამოჩნდა. აბა ვნახოთ ეს ადამიანები როგორ ჩანან. ამაში დამეხმარება აი ეს. ვნახოთ აბა როგორ გამოჩნდება თქვენი ბედნიერების მომხრეები. Თქვენი ბედნიერების მომხრეები, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ტარო.
და თქვენი ბედნიერების მოსურნეები. Აქეთ იყოს თქვენი ბედნიერების მომხრები და თქვენი თქვენი კეთილის მსურველები, ასე ვთქვათ. Აი ესე. Თქვენი კეთილის მსურველები, როგორც ჩანან, ნახოთ პირველი ვარიანტისთვის. Დიახ, ასე ჩანან ძალიან კარგად და ეხლა ვნახოთ ესენი არიან ძალიან თქვენი ახლობლები, თქვენი ერთ-ერთი გამორჩეული ახლობელი ქალბატონი, რომელიც გვერდში გიდგათ, რომელიც არის თქვენი მრჩეველი, ერთგული მრჩეველი და შეგიძლიათ პლენად დაეხმაროთ მას. ის თქვენ დაგეხმარებათ არჩევანის გაკეთებაში. Და მეორე მხრივ ვნახოთ ადამიანები. ვნახოთ მეორე მხრივ ადამიანები, რომლებსაც არ მოსწონთ და არ სიამოვნებთ თქვენი ბედნიერება. ვნახოთ აბა. Თუ არიან ასეთები თქვენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა იქნებიან. ყოველთვის არიან ასეთი ჩასაფრებული, მოშურნე ადამიანები. Აბა ვნახოთ. Რომელსაც სურთ თქვენი მარტო ყოფნა, დიახ, ჩანს დიდი ნეგატივი. Აი ნახეთ, თქვენ მოშორნე ადამიანებისგან და ფრთხილად იყავით. Აი ნახეთ, პირდაპირ თქვენს ცხოვრებაში შემოაქვს რაღაც ისეთი დისონანსი. Აი ამ ქალბატონს განსაკუთრებით, ვიღაცა არის, ვიღაცა ქალბატონი, რომელიც გიშლით ხელს ბედნიერებაში და ძალიან ფრთხილად იყავით, ერიდეთ ამ ქალბატონს. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენს მარტო ყოფნაში აი ამ ქალბატონს დიდი წვლილი მიუძღვის. ესეც გავარკვიეთ, ვინ არის თქვენი ბედნიერების მომხრე და ვინ მოშურნე. ეხლა მოდით მეორე ვარიანტისთვის. როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას მეორე ვარიანტისთვის ლენორმანი? ნახოთ ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ბედნიერებას. Zogadat. Zogadat როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას ლენორმანი. Zogadat თქვენს ბედნიერებას ახლო მომავალში. Რაღაცა ბარიერი, რაღაცა გიშლით ხელს შემოკარკო, რომ ბედნიერება სრულად შემოვიდეს. Სრულად. Ანუ რა ხდება ახლა? რაღაცა პერიოდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და რაღაცა იწყება. რაღაცა უნდა გაუშვათ აუცილებლად წარსულში. ის დღემდე მოყვებათ როგორც მძიმე ტვირთი. აი ამისგან უნდა განთავისუფლდეს. აი ასე ხედავს ლენორმანი თქვენს მომავალს. აი ეს მომავალში უნდა შემოუშვათ მეტი პოზიტივი, მეტი ნათელი ენერგიები. თქვენი მომავალი უნდა განთავისუფლოთ აი ამ რაღაცა ძველი რაღაც გადმონაშთი რაღაც პრობლემებისგან. თუ საჭიროა ძველი მეგობრებისგანაც უნდა განთავისუფლოთ, გესმით? Რომლებიც აი მხოლოდ ამძიმებდნენ თქვენს ცხოვრებას. Არა მარტო მეგობრები, ადამიანები, რომელთანაც აი რომლებიც გიმძიმებდნენ ცხოვრებას. აბა ვნახოთ ახლა, რა გაგაკვირვებთ ახლო მომავალში, რა მოიჩქარის თქვენკენ. ვნახოთ, შევეკითხოთ ლენორმანს, რა მოიჩქარის თქვენკენ. რა გაგაკვირვებთ ახლო მომავალში, რა მოიჩქარის თქვენკენ. Რა მოიჩქარის თქვენკენ? თქვენკენაც მოიჩქარის შემოკარგო აი დაოჯახების ვარიანტი და ეს გაგაკვირვებთ ძალიან სასიამოვნოდ. რაღაცა თქვენი სტაბილურობა ჩანს, თქვენი გამარჯვება სტაბილურად, აი როგორ გითხრათ, გაწონასწორებული პიროვნება ხართ და პიროვნებისგან მოდის რაღაც აი ესეთი სურვილი თქვენთან დაწყვილების. ვნახოთ ახლა, რამდენად სერიოზულია ეს სურვილი თქვენთან მიმართებაში, მისი სურვილი.
თქვენთან მიმართებაში. ნახოთ. ბედნიერება, მისი სურვილი ჩანს, გზა აგრეთვე. გზა ჩანს. ბედნიერების გზა. Შემდეგ. Შემდეგ აი აქაც გამოჩნდა ის რომ რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში რაღაც ერთი პერიოდი და გასაღები ეს გასაღები არის თქვენი თქვენთვის რაღაცა იხსნება რაღაცა გზები თქვენთვის რაც თქვენს მომავალზე პირდაპირ არის პირდაპირ აისახება აი ეს გზების გახსნა და კარგია კარგი გზების გახსნა მინდა ვთქვით კარგი გზების ინფორმაციები ისმის, აი ნახეთ ინფორმაცია, კარგი ინფორმაციას ელოდეთ, რაც მართლაც სასიამოვნოდ გაგაკვირვებთ. მომავლიდან, მომავლიდან ჩქარობს ეს ინფორმაცია თქვენკენ. რაც დაკავშირებულია თქვენს ფუძესთან, ოჯახთან, ოჯახის შექმნასთან, სახლთან. ხო, ეხლა თქვენი ბედნიერება რამდენ ადამიანს უხარია და რამდენ ადამიანს შურს და არ უხარია. ხო, ნახოთ. თქვენი მომხრეები და თქვენი მოშურნეები. როგორ ხედავს ტარო ამ ხალხს, ამ ადამიანებს? თქვენი მომხრეები და თქვენი მოშურნეები. როგორ ხედავს ამას ტარო? როგორ ხედავს? Თქვენი მომხრეები თქვენი მომხრეები ჩემო კარგებო თქვენი მომხრეები ძალიან უხარიათ კი ბატონო როგორ არა ყველანი მხარს გიჭერენ ბედნიერებაში, რომელიც თქვენ უცილობლად გელოდებათ, ბედნიერება პირად ცხოვრებაში, მაგრამ თან ამავე დროს გულიწყდებათ. აი როგორც ხდება ხოლმე, აი ეს რო ათხოვებენ გოგოს ხო ხვდებით ახლობლებს, ძალიან გულიწყდებათ, მაგრამ ну ეს გულიწყვეტა არაფერია იმ სიხარულთან შედარებით, რასაც ისინი განიცდიან. თქვენ გელოდებათ დაოჯახება. მინდა გაჩვენოთ პირდაპირ აი ეს სამი არგანი, რომელიც პირდაპირ მიუთითებს თქვენს დაოჯახებაზე. რაც მოიჩქარის თქვენკენ, მოიჩქარის პირდაპირ. პირდაპირი მნიშვნელობით რო ვთქვათ. აი ეს სამი ბედნიერი არგანი, ეს სამი ბედნიერი ინფორმაცია ერთთლიანობაში წარმოადგენს პროგრამას. და მეორის მხრივ ნახოთ ადამიანები, რომლებსაც არ უხარიათ ეს თქვენი ბედნიერება, ნახოთ, აბა რამდენი არიან ისინი და რა უნდათ. რამდენი არიან და რამდენად ძლიერად მოდის მათგან აი ეს ნეგატიური ვიბრაციები, აბა ნახოთ. რამდენად ძლიერად მოდის მათგან, ინტენსიურად მოდის მათგან ეს ნეგატიური ინფორმაციები. არიან ადამიანები, რომლებსაც სურთ, რომ აი ეს ბედნიერება, რაც თქვენ გელით, რაღაცნაირად ენერგო ინფორმაციულ დონეზე, თავიანთი ფიქრებით, თავიანთი ოცნებები, თავიანთი აზროვნებით, რომ შეაჩერონ და გააჩერონ და მოკლან და ჩაკლან. ამიტომ აი ასეთი ადამიანები უნდა გადაიხედოს თქვენ ცხოვრებაში, ვინ შეიძლება რომ იყოს და რაც შეიძლება მათგან იღავით შორს. მხოლოდ ამისი თქმა მინდა. ფრთხილად იღავით ამ ადამიანებისგან, რამდენადაც შეიძლება მათ ისეთი ენერგიები გამოგზავნონ თქვენკენ, აი ამ აზროვნებით, აი ამ სურვილებით, აი ამ შურით და რაღაც იმებით, განზრახვებით, რომ შეაფერხონ თქვენი ბედნიერება. Ასე რომ ეს ამაზე უნდა იზრუნოთ თქვენ ჩემო კარგო. ვინც არის საჭირო, უნდა გაგზავნოთ წარსულში და უნდა დაასრულოთ მათთან ურთიერთობა. ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ადამიანებს შეუძლიათ ერთმანეთის ცხოვრების დანგრევა, ნამდვილად შეუძლიათ. ისე რომ თითიც არ გაანძრიონ, თავიანთი აზროვნები და თავიანთი სურვილებით მათ შეუძლიათ
თქვენი ბიოველის შეცვლა ძალიან ისე და დაბინძურება ძალიან ისე ნეგატიურად. Ამიტომ გაითვალისწინეთ ეს რაც შეიძლება მეტი მეტი სიყვარული, მეტი მეტი სიყვარული და მოთმინება და მიტევება გაუგზავნეთ ადამიანებს, რომ მათაც გაუთვეთ გულები. Თქვენს მიმართ თუნდაც მტერი იყოს. Აი ამიტომ არის კარგი სიყვარული ადამიანების მიმართ გამშვალვა. Თუნდაც მტერი იყოს, მტერიც კი მოლბება აი ამ დიდი სიყვარულით და გაუკვირდება. Მე ამდენი რამე გამიკეთები, ამდენი ცუდი რამე გავუკეთე ამ ადამიანს და იმას კიდე მაინც ვუყვარვარ და შერცხება აუცილებლად. აუცილებლად შერცხება და დაფიქრდება თავის აქციელზე, რასაც მას თქვენთვის გაუკეთებია. ისე რომ შეიყვარეთ მტერი თქვენი და ნუ შეგეშინდებათ მისგან წამოსული ნეგატივის, იმიტომ რომ უბრალოდ ასეთი ნეგატივი აღარ იქნება მისგან. გესმით? Ეს სიყვარული არის ძალიან ისეთი ენერგია, რომელიც ბევრად აღემატება ნეგატიურ ენერგიების სიხშირეს. აი ცოტა ესეთი გადახვევა ამომივიდა, ნუ ეზოთერული თვალსაზრისით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, შემოკარგებულ და ვისაუბრეთ, ესე იგი, რა გაგაკვირვებთ ახლო მომავლიდან. გაიშალა ტარო და ორაკული ლენორმანის. Ai șava, თქვენთვის ორ ვარიანტად, ორ ვარიანტად. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი, მადლობა ყველას. Და შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველებს, ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. Sami, 4, Sami, WhatsApp, Viber, Messenger, აი ეს აპლიკაციები, რომლებიც ჩვენ დაგვეხმარებიან, რომ ვიდეო ჩართვა მოვახდინოთ და თქვენი შეკითხვების საფუძველზე გაიშალოს ტაროს კარტი. წინასწარ თქვენი შეკითხვების საფუძველზე. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. Უფრო დაწვრილებით ინფორმაციისთვის მომმართეთ დამირეკეთ. Კარგით, გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, შემოკარგებო წარმატებას და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. Და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ. Ამ ინფორმაციის მიღებისთვის აუცილებელია თქვენი მადლიერების გამოხატვა. მომავალ შეხვედრამდე.